მოგესალმებით მეგობრებო, ჩავატარეთ უკვე ერთიანი ვაჭრობა დახვედრულ ჯგუფში და მივიღეთ 72%-იანი შემოსავლიანობა ერთი თვის მანძილზე. Არის 72%-იანი, სულ იყო 87 სიგნალი, აქედან იყო 63 პლუსი და 24 მინუსი. Არის თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ ყველა სიგნალები, მაგრამ მოდით ახლა ყველას არ ვნახავთ, რადგან იქნება ძალიან ბევრი სიგნალი და მოდით ნახოთ რომელი მარტიდან, აი ორი მარტიდან თუნდაც ნახოთ. Ai vizitat ormart, eu le conda minusi, mi-au repliusi, mi-e same pliusi, mi-au tre minusi, da, mi-e hute pliusi. Gamodistrom, hute signalii, da, same pliusi, da, ori minusi cu conda. Șemdec, same marti, pirul pliusi, mi-au repliusi, mi-e same minusi, mi-au tre pliusi, mi-e hute pliusi. Da, mi-e exit pliusi. Gamodistrom, suc conda exit signalii, exit dan, hute pliusi, da, erti minusi. E ha, ca da, dura tot marțe. 4 მარტს 4 მარტის ვაჭრობაზე უფასურად. პირველი პლუსი, მეორე პლუსი, მესამე პლუსი, მეოთხე პლუსი და გონდა სულ 4 სიგნალი 4-დან პლუსი 4-ვე. საბოლოო ჯამში, აი როგორც ხედავთ, გონდა 87 სიგნალი, რაც დაანგარიშებული არის, თქვენ თვითონ შეგიძლიათ რა თქმა უნდა დაანგარიშოთ თუ ჩემი არ გჯერათ და თუ რაიმე არ გჯერათ აქ. სკრინი თვითონ არის ნაჩვენები, მაგრამ თქვენ თვითონ შეგიძლიათ დაანგარიშოთ რა თქმა უნდა. სულ გონდა 87 სიგნალი, აქედან იყო 63 პლუსი, 24 მინუსი, რაც გამოდის საბოლოო ჯამში 72%-იანი შემოსავლიანობა. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, 72%-იანი შემოსავლიანობა გამოდის და ბოლო 7 სიგნალი გვქონდა ზედიზედ პლუსი მინუსის გარეშე, რა. როგორ უნდა მოხდეთ ამ დახურულ ჯგუფში? უკვე ალბათ ბევრმა თქვენ გონა იცის, მაგრამ თუ არ იცით, გადადიხართ ტრადინვესის Facebook გვერდზე, წერტ შეთქმულებებში მიმიიღეთ დახურულ ჯგუფში და მოგივათ ინსტრუქცია, როგორ უნდა მოხდეთ დახურულ ჯგუფში. მიმიიღეთ დახურულ ჯგუფში და წერტ ქართულად და ავტომატურად მოგივათ ინსტრუქცია. მაგრამ თუ გინათ მეგიპასუხოთ, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში მეგიპასუხებთ, მაგრამ თუ ავტომატურად გინათ რო ისარგებლოთ, უბრალოდ დაწერეთ ქართულად მიმიიღეთ დახურულ ჯგუფში და მოგივათ ყველა ინსტრუქცია. თუ ასე ვთქვათ, ვერ წერთ ქართულად არ რაიმე პრობლემა გაქვთ, შეგიძლიათ ნებისმიერ შეთქმულება დაწეროთ და უნდა დამელოდოთ მაშინ მე როდის მოვალ და მე თვითონ როდის გიპასუხებ. Მოგეთ ეს იყო დახურული ჯგუფიდან რაც მინდოდა მეთქვა. დღეს ამ ვიდეოს დავამთავრებ, ანუ არ იქნება ძალიან დიდი ვიდეო რა თქმა უნდა ეს, არ იქნება ძალიან ბევრ დროს არ წაიღებს თქვენსას. მოკლედ დღეს დავამთავრეთ და ერთ თვიანი ვაჭრობაც ჩავამთავრეთ უკვე დახურული ჯგუფში, მივიღეთ 72%-იანი შემოსავლიანობა, დაფიქსირდა 72%-იანი შემოსავლიანობა და სავარაუდოდ უკვე დახურული ჯგუფიდან მე ვიდეოს აღარ გადავიღებ, რადგან ყოველ კვირაში რომ პროცენტულობა გადავიღო, რა თქმა უნდა არ გამომასე, რა თქმა უნდა ყოველ კვირაში ახალ-ახალი ვიდეო დახურული ჯგუფიდან თქვენისთვის მოსაბედრებელი იქნება. მოკლედ, ერთ თვიანი პირველი ერთი თვე ჩავამთავრეთ 72%-იანი შემოსავლიანობით. თუ ვინმე სკინდათ დახურული ჯგუფში მოხვედრა, რა უბრალოდ მომწერეთ მივიღეთ დახურული ჯგუფში და მოხდებით. ვაჭრობა გვექნება ხოლმე Codex-ის ბროკერზე, ყოველ საღამოს ვივაჭრებთ. საღამოს 10 საათზე ვიწყებთ ვაჭრობას და გრძელდება დაახლოებით 9:30 საათი, 1 საათი გააჩნია უკვე თვითონ ბაზარს, როგორ წარიმართება ბაზარი, ასე რომ ვთქვათ. შაბათკვირის გარდა ვივაჭრებთ, რა თქმა უნდა, შაბათკვირას ვისვენებთ. და ეს იყო დღეისთვის სიახლე, მოკლედ გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე. Da, რავი, გამოიწერეთ აუცილებლად არქი ტრადინვესტ YouTube-ზე, აუცილებლად ასევე გამოიწერეთ არქი Facebook გვერდი გამოიწერეთ და ასევე აუცილებლად და აუცილებლად ასევე გამოიწერეთ ტრადინვესტი Telegram-ზე. მოკლედ, დღესთვის და გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე თუ რაიმე შეკითხვა გაქვთ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და კარგად გისურვებთ წარმატებებს ყველგან სადაც არ უნდა იყოთ.